თქვენი შეფასება გვაინტერესებს აი ამ აგრძალვების, სადამდე მივყავართ ზოგადად აგრძალვებს და თუ შეიძლება რომ საქართველოსთვის დაგვიდგეს ესეთი რეალობა რუსული პროპაგანდის გაძლიერების პირობებში ბოლო პერიოდში განსაკუთრებით. აგრძალვასთან დაკავშირებით მე მივიჩნევ რომ ეს არის რადიკალური ნაბიჯი, თუმცა არ უნდა დავიწყოთ რომ სოციალური ქსელები და განსაკუთრებით რუსეთში ბაზირებული სოციალური ქსელები უკრაინაში კრემლის პროპაგანდის მიერ ძალიან აქტიურად გამოიყენებოდა. იყო აქ თქვათ როგორც კონფლიქტის მიმდინარეობით, რომ ასევე კონფლიქტამდე და დღესაც როგორც რუსული მედიის ასევე სოციალურ ქსელებში ერთ-ერთი მთავარი თემა არის უკრაინის კონფლიქტი და ამასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი დეზინფორმაცია ვრცელდება. იყო თქვათ ტროლების, ფეიქ პროფილების გამოყენების ძალიან ცნობილი შემთხვევები. რაც შეეხება საქართველოს, ჩვენთან ანტიდასავლური პროპაგანდის კონტექსტში სოციალური ქსელები უკანასკნელ პერიოდში გააქტიურდა, თუმცა რა მესიჯები ვრცელდება და რა საკომუნიკაციო სტრატეგიას იყენებს კრემლის დეზინფორმაცია ისეთ საიტებზე, როგორც არის ადნაკლასნიკი კონტაქტი, ჯერობით ჩვენთან ამაზე შესწავლილი არ არის. არ არის ასევე შესწავლილი ზოგადად სოციალურ ქსელებში კოორდინირებულად თუ როგორი ტაქტიკის გამოყენება ხდება. აქედან გამომდინარე მიმეჩნია, რომ სანამ რაიმე კონტრზომას მიმართავდეთ, მანამდე აუცილებლად უნდა მოხდეს მათი მონიტორინგი, უნდა გამოიკვლიოთ რა გზავნილებს ავრცელებენ სოციალური ქსელით, როგორ ტაქტიკას იყენებენ, ვინ არიან ის წყაროები, რომლებიც ავრცელებენ ამ დეზინფორმაციას და მხოლოდ ამის შემდგომ მოხდეს უკვე საპასუხო ნაბიჯების დაგეგმვა და ძალიან მნიშვნელოვანი ის, რომ დეზინფორმაცია უნდა განეიტრალდეს ფაქტებზე და დააყრდნობილი ინფორმაციით და სწორედ ასე მოხდეს მასთან ბრძოლა და არა ამით. საინტერესოა, თუ მოხდება მსგავსი რუსული საიტების აკრძალვა, თუ დადგება ეს დღე, ხო არ მოხდება ფეისბუქზე მსგავსი პროპაგანდის გაძლიერება და ხო არ მიიღებთ უკუშედექს პირიქით უფრო გაძლიერებულ პროპაგანდას, ვიდრე აკრძალვა იქნება შემთხვევაში. თუ ეს დღესწესრიგში დადგა, რუსული პროპაგანდა მუშაობს იქ, სადაც შეუძლია და ძალიან კარგად იყენებს ყველა მის ხელთ არსებულ საშუალებას. შესაბამისად, აუცილებლად მოინახება რაღაცა ისეთი არხები, სადაც ეს დეზინფორმაციული გზავნილები კვლავ წამოვა. აი მაგალითად, ჩვენთან 2016 წლის მედია მონიტორინგის შედეგით ერთ-ერთი მიგნება იყო ის, რომ კრემლის პროპაგანდა ვრცელდება არა მეინსტრიმული მედიის საშუალებით, არამედ სხვადასხვა მცირე პლატფორმებით, სხვადასხვა სოციალური ქსელების ზოგიერთი ვებგვერდითაც და მცირე მასშტაბის მედია საშუალებებით, რომლებსაც თქვა ისეთ დიდი რეიტინგი შეიძლება არ ქონდეს, არ არყავდეს კითხველის დიდი რაოდენობა, მაგრამ შემდგომ მათი გავრცელებული ფეიკ ნიუსების და ფოტო მანიპულაციების დუბლირება და მულტიპლიკაცია ხდება სოციალურ ქსელის მეშვეობით. ანუ ეს არის ერთ-ერთი ახალი გზა, რომელიც საკმაოდ კარგად გამოიყენება და აქტიურად შეიქმნა კიდევაც რამოდენიმე ახალი ვებგვერდები, ჯგუფები, სადაც რუსული პროპაგანდის გზავნილების გავრცელება ხდება ჩვენთან. თუმცა ამის აკრძალვას მიმაჩნია, რომ მაინც არ არის საუკეთესო გამოსავალი. საუკეთესო გამოსავალი შეიძლება დავინახოთ მაშინ, როდესაც ამ პრობლემის კარგად შესწავლას მოახდენთ სოციალური მედიის მონიტორინგით, იდენტიფიცირდება ყველა მისი მახასიათებელი და შემდგომ დაიგეგმება უკვე სწორი ინფორმაციით მისი განეიტრალება. კალდონდალი, ჩემი კითხვა შეეხებოდა საფრთხეებს, რომელსაც მოქალაქეებს შეიძლება შეექმნათ პროპაგანდის პირობებში და როგორ შეიძლება ჩვენ ისინი დავიცვათ, როცა თქვათ NDA-ის კვლევის შედეგების მიხედვით საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილი თვლის, რომ დიდი საფრთხე არის რუსეთი და მაინც მოიხმარს ოდნოკლასნიკებს და კონტაქტებს თქვათ Facebook-ზე მეტად. ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია მედია წიგნიერების პროგრამების და პროექტების გააქტიურება, რაც ჩვეულებრივ მოქალაქეებს რომ ქონდეს იმის საშუალება, რომ შეხედონ გავრცელებულ ნიუსებს, ახალ ამბებს, უფრო კრიტიკული თვალით ისწავლონ ძალიან მარტივი მეთოდები, თუ როგორ გადაამოწმონ ფოტო მანიპულაციები, როგორ მიხვდნენ ვიდეო მანიპულაციას, ასევე შეამოწმონ პირველ წყარო, რამდენად სანდოა ესა თუ ის მედია საშუალება ან რომელიმე ვებგვერდი. შესაბამისად, ერთ-ერთი ეფექტიანი მეთოდი იმისთვის, რომ ვებრძოლო დეზინფორმაციის გავრცელებას, არის აქტიური მედია წიგნიერების კამპანიები.